კი ბატონო, მართალი ხარ. ჯობია შევეშვა და სათანადოდ დაისაჯოს მაგის დედა შუატირე აღია მაგაზე. მაგრამ არ გაინტერესებს რა მაიზულა, რა მოხდა, რატომ გადადგა ასეთი ნაბიჯი, ბესპაშად ხარ? კარგი, რა მაიზულა? რა მაიზულა? იმან რომ დილიდან მეორე დილამდე თენაგადმოგდებული დადვის სამსახურის საქმეებზე. და მშიერ მწყურვალს საშუალება არ აქვს ჯიბეში ხელი ჩაიყოს და 50 თეთრიანი ხაჭაპური შეჭამოს ბიჭო. იმან რომ სახლში ორი მშიერი შვილი უჯის, იმან რომ ცოლი მშიერია და უცდის, როდის მოიტანს ჟამაგინს, რომელიც კაპიკებია და 7 წლია ვერ მიიღო. იმან რომ ვალებში ხრჩვება. იმან რომ ტუფლი გაეხა და წყალი შესდის. იმან რომ ყურყა დაუპატარავდა და მათხოვარივი დადის. იმან რომ დედა ყავს თერჯოლაში, ავადმყოფი. ერთი წელიწადი არ უნახია და ის ქალი გზას გამოსხერის, როდის ჩამოვა ჩემი შვილიო. გავაგრძელო?